გორგილაძე ეკითხება რომ აი ხალბატონო წაგებასთან როგორ ეგუებოდით რა და ეს ხსნის არასოდეს არ დამოვიდება მოგება ძალიან მიდოდაო ასე იცი როგორ მიდოდაო მოგებაო აი სულ მაგაზე ვფიქრობდი სულ მოგება მიდოდაო მერეო აი ჩემი ქმარის ნერვიულობდაო ჩემზე მეტად ის ნერვიულობდაო და რო გავიდოდი და რო წავაგებდი ხოლმეო მე რა მოხდა წავაგებდი ქალბატონი ნონასნაირი განსხვავებული და განსაკუთრებული ადამიანებისთვის ერთი დამახასიათებელი თვისება არსებობს, რომელიც მე ბევრში შევამჩნიე, მას შემდეგ რაც ქალბატონ ნონაში აღმოვაჩინე. ადამიანი მხოლოდ მაშინ დიდი მიდის იმ ხელა წარმატებებამდე, რამდენადაც ქალბატონი ნონა მივიდა, როდესაც მოგება ძალიან უნდა, მაგრამ თუ ვერ მოიგებს, იმას არ აძლევს საშუალებას, რომ დააზიანოს. აი რაღაცა ესეთია რა, ეს არის ზღვარი მოლოდინის ზემოთ არის მოგება, სიხარული და ქვემოთ არის წაგება. ეს არის ჯოხი, რომელიც აი აქედან აქამდე სიტყვაზე ჯოხია, რომელიც რაც თუ ზემოთ არის ეს ჯოხი აქ, ბედნიერი ხარ, თუ ქვემოთ არის უბედური. ადამიანების უმეტესობისთვის მოგება წაგება არის ასე. თუ მოიგებს, უხარია, მაგრამ დიდხანს სიხარულს ვერ ბედავს, იმიტომ რომ ვაიმე არ დაუკარგო სიძახის და ენერგიულობს თუ წაგებს ძალიან უბედური. რაც უფრო მაღლა ადის ეს ჯოხი. ქვემოთ ცოტა ნაკლები რჩება და ზემოთ მეტი. ანუ მოგება ძალიან გეხარია და წაგება ნაკლებად გნევს, მით უფრო დიდი შანსი გაქვს წარმატების და ქალბატონ ნონას ეგ აქვს.